ჩვილი დარბაისელი და მოკრივე ჯანერიანი. გამარჯვება მოიპოვა დარბაისელმა. გაიმარჯვა კალაჩევმა. საქართველოს წარმომადგენელი გივი დარბაისელი შეხვდა აზერბაიჯანელ სპორტსმენს ასლანიანს. დარბაისელმა ძლიერად ჩაატარა შეხვედრა და დამსახურებულ გამარჯვებას მიაღწია. მაღალი ტემპით დაიწყო ბრძოლა სპორტისტოსთან გივი დარბაისელმა. არც მისი მეტოქე კალოშში ჩამორჩება. მთავარია ვინ ვის მოასწრებს დარტყმას, ვინ ვის გააფრუებს უფრო ადრე. დარბაისელს გაცილებით უფრო მწარე უკმეხი ხელი აქვს. გამარჯვებაც მას მიეკუთვნა. სტარიანი გამოჩდილი ძლიერი მოგრივია. იგი ორი წლისკენ მოსკოვის ჩემპიონი იყო ამ ტურნირში. მიუხედავად ამისა, ჩიქავამ თამამად აქტიურად ჩაატარა მასთან შეხვედრა. დაძაბული ბრძოლის შემდეგ გამარჯვება მოიპოვა გასტარიანმა. თბილისელი სპორტის ოსტატი გივი დარბაისელი ცნობილია როგორც შემდეგ ტემპიანი სტილის მოგრივი. მაგრამ ასეთივე ტემპერამენტიანი და აგრესიული მებრძოლი აღმოჩნდა მისი მოწინააღმდეგე, ხაჩატურია, რომელიც ძლიერი ფლანგური დარტყმებით ცდილობდა შეეჩერებინა დარბაისელის სერიული იერიში. საინტერესო შეხვედრა დამთავრდა ძივი დარბაისელის გამარჯვებით. გუნდური შეჯიბრება მოიგეს თბილისელმა მოკრივეებმა.